orijinal orijinal dedi. Tamam. Domuz parkı şan. Nasıl olur mu? Procentulat randomni movida amon pchevali funishna tmagas. Da strebas. Diyat. Anu konces poshivo amushao kame eto tad. Me damkurebeli va. Damkurebeli. Shegite taketatse mokspana kho. Megeda me mag. Konculat. Me ubralot ise damkurebeli va. Da siebi me moktsat. Sakhaliso. E chven mezobles funishna vin movida ubralot. Ხო და სიები თქვენ შეიძლება მე სიები არ მაქვს უბრალოდ წერ ნომრებს პირადი ნომრებს რა ნომრითაც შემოვიდა ჰა ქალბატონს რომ ქონდა სიები ვინ ქალბატონს მე არ წერდი არ ვიცით არა მე აი არც სიები მიწერი არ ნომრები რა ნომრებს გატარდა ჩემი მეზობელი იმას ვაკარა ჩემ თვითონ შემიშნა პროცენტულად ჩემთვის მაინტერესებს ან ეს კი ცესკოსთვის მუშაობთ რომელიმე ორგანიზაციაში? ეს ჩემთვის მაინტერესებს უბრალოდ. თქვენ სამ რა დაინტერესება თქვენ? აი მაინტერესებს რამდენი მოგვიყვება. რა გინდა თქვენ? არა მაინტერესებს. რა გინდა? ხო და ძალიან ბევრი გაინტერესებს. მე რაც მაინტერესებს იმას ვაკეთებ. ძებელი არა. აბა რა ხარ? გეუბნება პასუხს. ჟურნალისტი. აკეთები ჩემი მიხული შენ მეტი შეგეძლებ არა გასა. რა იმითო? Там где-то. Где-то так что-то говорит крат. А вот телевизор. Что за вам наход? А თქვენ მეზობლები არიან? ხო, არა. ნახვა რა ლიქვათ, აი ეს არც უნახაობა არ არის, აი ეს. არა, სიარი, მეზობლებს უბრალოდ რო მე მას. გამიტოვეს. А თქვენ კოორდინატორები გამბები? ხო. დომენი პარკი, სან ნაციონალური მოქმედება. აი ეს უბრალოდ. Das kostet ანუ თქვენ მოგიანთ რა თქმა უნდა. ხო და ვინც არ მომ შევახსენებთ რომ მოდით და ეს მეტი არაფერი ახლა. არ ჩვენ ეს არის ხო? დასკა დაწყება როგორი არის თქვენ? ნორმალური. თქვენ მეზობლები მოდიან ხო? ხო, არა მოდიან. დასიები საიდან გაქვთ თქვენ? ხო. ეს ახლა ისიც არა ნახოჩასებს მოდიან და ახლა მოხუცებულ დიდი მინუტანეს ყუთების ახში ვინც ვერ მოდის და ეს რა. და ეს პირადობის ნომრები საიდან ადგენთ ყველა? ჩვენ არ ვადგენთ, მაგას არ პირადობის ნომრები ეს მე არ არ პირადობის ნომრები არა. ტელეფონის ნომრები მაქვს და ეს არა. პირადობის ნომრები მე არ მეხება ეს კონფიდენციალური არა. ეს პენსია საერთოდ შესაძლებელია. აი კიდე. რატო გადავწყვეტე და ეხლა მრავალი ხმის ხალხიდან გამომდინარე ხმის მიწების გამო იქნება ეშველოს ქვეყანას. გამოუვალი მდგომარეობა ძალიან თუ ახალგაზრდა სამსახური არ დაიწყოს. აი ვინც კოორდინატები იცის რატო? აი ყველანაირად ცდილობენ დაეხმარონ ხალხს, მაცხოვრებლებს და სხვათაშორის ბევრი დაეხმარონ, ბევრ რაღაცებში დაეხმარონ. როგორც გარეთვინდა პადიეში, ისე წვინდა ჩემთან. საერთო პადიეში, ხო? საერთო პადიეში. და რა თქმა უნდა, რომ გააკეთეს. ცოტა გადაჭრო და ამ ვინ გააკეთა? მე. აი მე. კი არ ვიცი. მერია. მერიამ გააკეთა. თელმაიმანიც ტელეხანომა რომ მერიამ გააკეთა და даже ჩვენსაც კი არაკეთებენ მარტოს, რომელიც გააკეთე. რავა, სხვაგან არ გაკეთა არაფერი განცხადების მიმართი? მარტო პლეხანოზე გაკეთა? ა? ზუსტად არის. ა, ზუსტად არის ეს ან კარგად იცით. ყველაფერი კარგად იცით. თუ გინდა ის ფასადები რა ქუჩაში დავით აღმაშენებელზე. ვინ გააკეთა? ვისი თხოვნით გააკეთეს?